ახლა არ მაქვს ეს ფული და ცოტა ხანი რომ მაცადოთ ხო შეიძლება რა და მერე მოგაწვდივ. ჩემი დედავადი და საძმე კაცოს ფული გვაქვს წაგებული ფული დადე თორე გაგჭრის შუაში ბიჭო. ბიჭო? ვის ელაპარაკები? მეგობარია დედა. მეგობარია რა? უთხარი შენ მეგობარს ერთი ამოვიდეს ამ სახლში. ყავაზე უნდა დავპატიჟო. დედა ჩემი გიბარებს სახლში ამოვიდესო ყავაზე გპატიჟებს. გამარჯობა. გამარჯობა შვილო. უი რა კაი ბოტასები გაცვიე, სკეჩერსია იქ ხო? ხო, ეს კი სკეჩერსებია. პროფესიონალური საყენი მოდელია რა. ბიჭებმა გადავწყვიტეთ რომ დილით ვირბინოთ, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ვახერხებთ. ძალიან კარგი, სხვათა შორის მიყვარს ეგ ბრენდი. ირაკლი, შენ მაღაზიაში ჩადი დედა, რამე ცივი სასმელი წამოიყოლე. შენს მეგობარს ყავას მოვუდუღებ. დე, ეს ბიჭი სად წავიდა? შენი მეგობარი? ძალიან ეჩქარებოდა დედა, სასწრაფოდი გადაიყვანეს ტრავმატოლოგიურში. წვიმის ვლის მკვეთრი მოტეხილობის გამო. სხვათა შორის გადასარევი ბიჭია. შენი ოთახი დაალაგა. 500 დოლარი შენ დაგიტოვა. და ძალიან კარგ ხასიათზე დამაყენა, ხშირად დაპატიჟე ხოლმე ჩემთან სახლში. სტუმრად. სიყვარული მოდის. იხა, სიყვარული.